პარიზში ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების გამოფენა ვინ ექსპო პარიზი გაიმართა. ღონისძიებაზე ღვინის ეროვნული სააგენტოსა და საფრანგეთის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით ქართული ღვინის 13 კომპანია მონაწილეობდა. სამდღიან გამოფენაში მსოფლიოს 40-მდე ქვეყანა იყო წარმოდგენილი. ქართულ ღვინოს პროფესიონალები, იმპორტიორები და ექსპერტები გაეცნენ. გამოფენის პარალელურად პარიზის გასტრონომიისა და სტუმართ მასპინძლობის მენეჯმენტის სკოლაში ქართული ღვინის პრეზენტაცია დეგუსტაცია გაიმართა. მსმენელები მომავალი ექსპერტები, სომელიეები, ექსპორტ-იმპორტის სპეციალისტები, ბაიერები არიან. შესაბამისად, მათთვის ქართული ღვინის გაცნობა მნიშვნელოვანია. ღვინის ეროვნული სააგენტო აგრძელებს ქართველი მეღვინეების ხელშეწყობას მარკ ფარგლებში. ორ საერთაშორისო ღვინის გამოფენაზე 20-მდე ქართული ღვინის წარმოებელი კომპანია იყო წარმოდგენილი. ასევე ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით მნიშვნელოვანი ღონისძიება გავმართეთ პარიზის კულინარიისა და ხორეკა მენეჯმენტის საერთაშორისო ინსტიტუტში. სტუდენტებისთვის ჩატარდა პროფესიული მასტერკლასი და პრეზენტაცია საქართველოს ღვინოზე, საქართველოს ისტორიაზე. აღსანიშნავია, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ქართული ღვინის გაყიდვები ყოველწლიურად იზრდება. ეს რა თქმა უნდა დადებითად აისახება ქართული ღვინის პოპულარიზაციაზე და ასევე ქვეყნის ეკონომიკაზე ზოგადად.